2006 წლის 2 მაისს 10 საათიდან საინფორმაციო საშუალებებით გავრცელდა ცნობები, რომ პოლიციამ თბილისში მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე ეჭვმიტანილების დევნის სპეცოპერაცია ჩაატარა. გადაიცემოდა საგრძნობლად მწირი ინფორმაცია, რომ დევნის დროს ეჭვმიტანილების BMW-ს საბურავების მიმართულებით ცეცხლი გაუხსნეს, რის შემდეგაც მანქანამ მართვა დაკარგა და ბოძს შეეჯახა. პოლიციამ თბილისში სპეცოპერაცია ჩაატარა მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე კორტებთან ახლოს BMW-ს ტიპის ავტომანქანაში 2 ეჭვმიტანილია მოკლული. გამოძიება აცხადებდა, რომ სპეცოპერაციის შედეგად დაიჭრა ერთი პირი, ორი პირი კი ლიკვიდირებული იყო, რომლებიც მძიმე დანაშაულში იყვნენ ეჭვმიტანილი. თუმცა სპეცოპერაციიდან 2 საათის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრო მათ ვინაობას არ ასახელებდა. აქ არის ერთი საეჭვო გარემოება. კრიმინალური დეპარტამენტის ხელმძღვანელები არაოფიციალურ საუბარში ამბობდნენ, რომ ისინი ყაჩაღურ დაჯგუფებაზე ახორციელებდნენ დევნას, თუმცა სავარაუდოდ მათ ამ დრომდე არ იციან მათი ვინაობა, რადგან ვერ ასახელებენ იმ პირების სახელებს და გვარებს, რომლებიც გარდაიცვალნენ ორმხრივის როლის დროს შემთხვევის ადგილზე. შინაგან საქმეთა სამინისტრომ სპეცოპერაციის შესახებ ბრიფინგი 3 საათის შემდეგ 13 საათზე დანიშნა, მაგრამ დათქმულ დროს გამოცხადდა, რომ ბრიფინგი 1 საათით გადაიდო. ბრიფინგს ვანო მერაბიშვილი ატარებდა, რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი, რომ ბრიფინგი 2 საათისთვის. თუმცა 14 საათზე ბრიფინგი კრიმინალური დეპარტამენტის უფროსმა ირაკლი ქადაგიძემ გამართა. აღნიშნულმა ჯგუფმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ დედაქალაქში დაეყაჩაღებინა ერთ-ერთი საცხოვრებელი ბინა და ამ განზრახვის სისრულეში მოყვანისათვის მათ დღეს 2 მაისს დაიწყეს მოძრაობა ქალაქ თბილისში და მიდიოდნენ მისამართზე. რა დროსაც ჩვენს მიერ იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ თავდასხმამდე მომხდარიყო მათი დაკავება. მაგრამ ყაჩაღური ჯგუფის წევრებმა შეამჩნიეს პოლიციის თანამშრომლები და მათ გაუხსნეს ცეცხლი. საპასუხო სროლის შედეგად ადგილზე იქნა ლიკვიდირებული აღნიშნული ჯგუფის წევრი საშა ხუბულოვი და ზურაბ ვაზაგაშვილი, ხოლო დაჭრილი იქნა ასევე ამ ჯგუფის წევრი ბუბა ბუთურიცე. ქადაგიძის მიერ ბრიფინგის ჩატარება ემსახურებოდა ერთადერთ მიზანს, რომ დახვრეტილი ახალგაზრდები საზოგადოების წინაშე წარმოეჩინათ კრიმინალებად და ყაჩაღებად. ბრიფინგზე გაცხადებულ სხვა არაერთ სიყალბესთან ერთად ნათქვამი იყო, რომ აღნიშნული ჯგუფის მიერ ყაზბეგის ქუჩაზე 30 აპრილს დაყაჩაღებული იქნა ლომბარდი, რის შესახებაც მათ თითქოს და გააჩნდათ ვიდეო მასალა და ჯგუფის წევრთა სატელეფონო საუბრები. აღნიშნული ჯგუფის მიერ იმდენად წლის 30 აპრილს განხორციელებული იქნა ასევე ყაჩაღური თავდასხმა ყაზბეგის ქუჩა ნომერ 25-ში მდებარე ერთ-ერთ ლომბარდზე, საიდანაც გატაცებული იქნა დიდი თანხა. ჩვენ გავაჩნია ვიდეო მასალა. ლომბარდის დაყაჩაღების შესახებ ინფორმაცია ვაზაგაშვილების ოჯახის მიერ გაბათილებული იქნა ვიდეო მასალით, რომლითაც მტკიცდებოდა, რომ 30 აპრილს ზურა ვაზაგაშვილი მთელი დღის განმავლობაში იმყოფებოდა მეგობრის ქორწილში. ამის შემდეგ პოლიციას ლომბარდის ვერსია საერთოდ აღარ უხსენებია, მაგრამ აქ მთავარი ისაა, რომ თუ პოლიცია ამ ადამიანებს მართლაც ლომბარდის დამყაჩაღებლებად თვლიდა, მათ თავისუფლად შეეძლოთ დაეკავებინათ ისინი ბინებში ან შეკრების ადგილას და არ მოეხდინათ მათი დემონსტრაციული დახვრეტა ქალაქის ცენტრში ხალხმრავალ ადგილას მრავალი ადამიანის სიცოცხლისათვის საფრთხის შექმნით. კორტებთან დახუცილი ეჭვმიტანილების წინააღმდეგ პოლიციამ გამოაქვეყნა სატელეფონო ჩანაწერები, რომლებიც მათივე განმარტებით ვაზაგაშვილის, ფუთურიძის და ხუბულოვის ყაჩაღურ თავდასხმაში მონაწილეობის განზრახვას ადასტურებდა. Pentru misiune la una de scris ნახევარზე პირდაპირ შენს მოდი ამისა რა მანამდე ვერავით მაგრამ ხო დავგვიანდება არა scris ნახევარზე პირდაპირ ამისა მოვიდე ზურაბ ვაზაგაშვილის მშობლები აცხადებენ, რომ პოლიციამ გააყალბა აუდიო ჩანაწერები და გამოქვეყნებული ტექსტის დიდი ნაწილი მათ შვილს არ ეკუთვნოდა. ეს ჩემი შვილის ხმა არ არის. ჩემთვის ცნობილია, თუ ვისთან ერთად იმყოფებოდა ზურა იმ დროს, როცა ხუბულოვმა დაურეკა. აქედან გამომდინარე ზუსტად ვიცი, რომ მსგავსის შინაარსის საუბარი არ ქონია არც ხუბულოვთან და არც ფუთურიძესთან. ზურაბ ვაზაგაშვილი, როცა მასთან ხუბულოვმა დარეკა, თავის მეგობართან იმყოფებოდა. იგი ამბობს, რომ მოისმინა ზურას პასუხი. სადღაც იქნებოდა, 10-5 წუთი დაურეკა საშკა ხუბულოვმა. ზუსტად არ ვიცი რა ელაპარაკა, მაგრამ რაღაც ისეთი აზრი გამოვიტანე, რომ მანქანისთვის დაურეკა. რაღაც პრობლემა მაქვს, უთხრა. ზუსტად იგივე მითხრა მეც, მე რომ რაღაც პრობლემა მაქვს და გავიდეო. და ზუსტად 1 საათში დაუბრუნდებიო და წაგიყვან ინსტიტუტშიო.
და თვითონაც მაღლებში მიდიოდა მე ორი გამოცდის ჩასაბარებლად. Რომ წარდგენდოთ ახლობლების მონათხრობს, რომ ზურა ვაზაგაშვილი იმ დღეს უნივერსიტეტში აპირებდა წასვლას, ასევე მშობლებსაც რო არ ვენდოთ აუდიო ჩანაწერის გაყალბებაზე, პოლიციის მიერ გავრცელებულ აუდიო ჩანაწერში ოდნავი მინიშნებაც კი არ არის, რომ ეს ადამიანები ყაჩაღობას გეგმავდნენ. ბიჭო, მისმინე რა ვქნათ, ეს ცხრით ნახევარზე პირდაპირ შენში მოდი არნის და რა მანამდე ვერავით, მაგრამ ხვა დაგვიანდება. არა, ცხრით ნახევარზე პირდაპირ არნის და მოვიდე. ხო რა. გამოძიებაში არსებული გაყალბებების და წინააღმდეგობების თვალსაჩინო ნიმუშია ჩვენს ხელთ არსებული ორი დოკუმენტი. კერძოდ ოპერატიული მუშაკის სურაბ ფერაძის მიერ შედგენილი პატაკი, რომლის თანახმად ვაზაგაშვილი, ხუბულოვი და ფუთურიძე გეგმავდნენ ყაჩაღურ თავდასხმას. ამ პატაკის საფუძველზე შედგენილია მეორე დოკუმენტი, რომელიც დამტკიცებულია კრიმინალური დეპარტამენტის დირექტორის ირაკლი ქადაგიძის მიერ. ეს გახლავთ ოპერატიული ღონისძიებათა გეგმა, რომლის თანახმად უნდა მომხდარიყო ყაჩაღური ჯგუფის დაკავება. პატაკი შედგენილია 2 მაისს, ხოლო გეგმა დათარიღებულია 1 მაისით. რა თქმა უნდა, სრული აბსურდია 1 მაისს დაგეგმილიყო ოპერატიული ღონისძიება იმ ინფორმაციის საფუძველზე, რომელიც მათ მეორე დღეს მიიღეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერსია, რომ ყაჩაღური დაჯგუფების წევრები შეიარაღებული წინააღმდეგობის გამო ჩაცხრილეს, იმავე დღეს საეჭვო გახდა, რადგან თვითმხილველები ყვებოდნენ, რომ მანქანიდან სროლა არ ყოფილა და მანქანაში მყოფები პოლიციამ ყოველგვარი წინააღმდეგობის გარეშე ჩაცხრილა. და იქიდან მანქანიდან იყო სროლა დაცული მანქანიდან? არა, დაცულიდან არა, იქ ხეებიდან ესვდნენ თვითონ ეს სპეცნაზის ბიჭები, მასკებით იყო. მანქანიდან არ იყო სროლა, ისე იყო სპეცნაზი იყო, სხვა არაფერი არ დავინახე. აი, უცებ რამდენიმე წამში დაიწყო ეს რაღაც სროლა, რასაც ქვია, მარჯვენა მხრიდან. მანქანის, BMW-ის მანქანის მარჯვენა მხრიდან. ეს იყო მშვენივრად შესამჩნევი, იმიტომ რომ ყველაფერი ძალიან კარგად დავინახე. გარედან დაიწყო სროლა. გარედან დაიწყო სროლა. ჩემი ყურადღება მიიქცია შავ ქურთუხში ჩაცმულა მამაკაცმა. უკან ქონდა ხელში იარაღი დამალული. ჩვენს გვერდზე ხაზზე იდგა ჩვენს წინ შავი BMW, რომელსაც ამ მამაკაცმა უკანა მხრიდან შემოუარა. და მძღოლის მხარეს უკან ოღონდ დავინახე, რომ გაჩერდა და მიმართა იარაღი მანქანისკენ. რამდენიმე გასროლას, ჩემის აზრით პისტოლეტიდან გასროლას მოყვა მე ინტენსიური სროლები, უკვე როდესაც მე დავიხარე და ვეღარაფერს ვერ ვხედავდი. პოლიციას არ დაუკითხავს თვითმხილველთა ის დიდი ნაწილი, რომლებიც სპეცოპერაციის არსებით საკითხებს აღწერდნენ. გამოძიებამ დაკითხა პოლიციელების უმრავლესობა, რომლებმაც კორტების სპეცოპერაცია სრულიად განსხვავებულად აღწერეს. ჩვენების ტექსტი. პოლიციელი გიორგი დარჯანია. სპეცრაზმის თანამშრომლების მხრიდან BMW-ს მარკის ავტომანქანის მიმართულებით განხორციელდა საპასუხო გასროლები. რამოდენიმე წამში მანქანა ქუჩის მარცხენა მხარეს შეეჯახა ბოძს, რის შემდეგაც სროლა თანამშრომლების მხრიდან შეწყდა. კორტების ინციდენტზე გამოძიებას 11-მა სამართალდამცველმა მისცა ჩვენება. მათი ჩვენებები ფაქტობრივად იდენტური იყო. მათ კორტების ინციდენტი ერთი და იმავე ფრაზებით და მოვლენების მსგავსი თანამიმდევრობით აღწერეს. ამასთან ერთად პოლიციელები თავს დაზარალებულებადაც მიიჩნევდნენ, რადგან მათივე თქმით ეჭვმიტანილებმა მათი მიმართულებით ცეცხლი გახსნეს. თუ დაუშვებთ კიდეც იმასაც, რომ სროლა განხორციელდა ავტომანქანიდან პოტენციური ეჭვმიტანილების მხრიდან, მე არ მგონია, რომ ეს აძლევს საშუალებას სპეცოპერაციაში მონაწილე პოლიციის თანამშრომლებს მორალური ზიანის ანაზღაურების მოთხოვნით და საფუძვლით დაძაბულად იქნენ ცნობილი. მარტო მორალური ზიანის შესაძლო მიყენების შემთხვევაში დაძაბულად ცნობა, მე მგონია, რომ საფუძველს მოკლებულია, რადგან თავისთავად სპეცოპერაციაში მონაწილე სპეციალური რაზმის წარმომადგენლები უნდა იყვნენ მზად მორალურად იმისათვის, რომ შესაძლო წინააღმდეგობის გაწევის შემთხვევაში მათ მოუწევთ რეაგირება. ყოველივე ამის მიუხედავად გამოძიებამ პოლიციელები დაზარალებულებად ცნო. გამოძიება კორტების ინციდენტზე 2 მაისს ყაჩაღობის მომზადების მუხლით დაიწყო. შემდეგ კი დაემატა წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებაც. 5 მაისს გენერალურმა პროკურატურამ 114 მუხლით ცალკე წარმოებად გამოყო საქმე, რაც გულისხმობდა მკვლელობას დამნაშავის შეპყრობისთვის აუცილებელი ზომების გადამეტებით და გამოძიებისთვის ქალაქ თბილისის პროკურატურაში გადააგზავნა.
აქედან გამომდინარე გამომძიება მიმდინარეობდა ორ უწყებაში: შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალურ დეპარტამენტში და ქალაქ თბილისის პროკურატურაში. სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 22 მუხლის შესაბამისად, თუ ეჭმიტანილი პირი გარდაიცვალა, სისხლის სამართლებრივი დევნა არ უნდა დაიწყოს და უნდა შეწყდეს თუ დაწყებულია. მიღებული გადაწყვეტილება კი უნდა გამოიხატოს დადგენილების ფორმით, რომელიც საჩივრდება სასამართლოში, რათა დაინტერესებულმა მხარემ იდავოს უდანაშაულობის დასამტკიცებლად ან მიაღწიოს რეაბილიტაციას. სწორედ ამ მიზნით ზურაბ ვაზაგაშვილის ადვოკატებმა გამოძიებისგან შესაბამისი დადგენილება მოითხოვეს, მაგრამ დაცვის მხარეს დადგენილება არ გადაეცა. დადგენილების არ გამოტანილ წაგორთა უფლება ყოფილიყავი საქმის წარმოების სუბიექტი და პროცესუალურად დაგვიმტკიცებინა ზურაბ ვაზაგაშვილის უდანაშაულობა. ამით გადაიკეტა სასამართლოს გზა. არ განხორციელდა მართლმსაჯულება და აქედან გამომდინარე საზოგადოებამ მიიღო მხოლოდ და მხოლოდ გამოძიების იმიტაცია. ამის გარდა შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე სისხლის სამართლის საქმის გამომძიებლად დაინიშნა გრიგოლ კვინიკაძე, რომელიც უშუალოდ იღებდა მონაწილეობას სპეცოპერაციაში და დაიკითხა კიდეც მოწმედ. აღნიშნული საქმის გამოძიებისას სპეცოპერაციაში მონაწილე პირები ბუნებრივია ვერ იქნებოდნენ ობიექტურები და ყველაფერს გააკეთებდნენ იმისთვის, რომ გაემართლებინათ მათ მიერ ჩადენილი მკვლელობა. ჩვენი ინფორმაციით გამოძიებამ დაკითხა მხოლოდ სპეცოპერაციაში მონაწილე პოლიციელები, რომლებიც რა თქმა უნდა საკუთარი თავის წინააღმდეგ ჩვენებას არ მისცემდნენ. რადგან არ დაიკითხა არც ერთი თვითმხილველი, ამასთან ერთად გამოძიების ხრიდან არ ყოფილა სხვა მტკიცებულების მოპოვების არანაირი მცდელობა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ გამოძიება მხოლოდ პოლიციელების გასამართლებლად ჩატარდა. პროკურატურაში გამოძიება მიმდინარეობდა დამნაშავის შეპყრობისას აუცილებელი ზომების გადამეტების მუხლით. ამ მუხლით სისხლის სამართლის საქმის წარმართვა უკვე გამოძიების ტენდენციურობაზე მეუთითებს. საერთოდ დამნაშავეში იგულისხმება მჟავდებული პირი. ანუ პირის მიმართ უნდა არსებობდეს სასამართლოს კანონიერ ძალაში შესული გადაწყვეტილება. რადგან ავტომანქანაში მყოფი არც ერთი პირის მიმართ მსგავსი გადაწყვეტილება არ არსებობდა, გამოძიების ამ მუხლის წარმართვა ნიშნავდა მანქანაში მყოფი პირების წინააღმდეგ წინასწარ ვერდიქტის გამოტანას. იმის მიუხედავად, რომ პოლიციელების მიმართ მიმდინარე გამოძიების კვალიფიკაცია იყო არასწორი, ფორმალურად გამოძიება მიმდინარეობდა. ანუ გამოძიება მიმდინარეობდა იმის გამო, რომ სპეცოპერაციას მოჰყვა მსხვერპლი. თუმცა გამოძიებამ ამ საქმეში დაზარალებულ მხარე დაარჩნო გადარჩენილი ფუთურიძე და არც დაღუპული პირები. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ამ მუხლით გამოძიების წარმართვა ავტომატურად გულისხმობს მეორე მხარის დაზარალებულის არსებობას, რადგან ამ შემთხვევაშიც კი გადამეტების ნაწილში ისინი დაზარალებულად უნდა ყოფილიყვნენ ცნობილი. ადვოკატებმა სამჯერ მიმართეს პროკურატურას, რათა დაზარალებულის უფლება მონაცვლედ ეცნოთ ზურაბ ვაზაგაშვილის ერთ-ერთი მშობელი, მაგრამ პროკურატურა ამ თხოვნას უარით პასუხობდა. პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის ლევან ბეჟაშვილის და სახალხო დამცველის სოზარ სუბარის აზრით, ვაზაგაშვილის ოჯახს დაზარალებულის უფლება მონაცვლის სტატუსი უნდა მინიჭებოდა. დაზარალებულად ისინი ყველა შემთხვევაში ვფიქრობ, რომ უნდა იქნენ ცნობილი, იმდენად რამდენადაც რეალურად ფაქტის სახეზე არის, პირები გარდაცვლილები არიან, გარდაცვლილების ფაქტთან დაკავშირებით ყველა შემთხვევაში გამოძიება უნდა წარიმართოს. თუკი ადამიანი თუკი იწყება გამოძიება, ნიშნავს, რომ რაღაც ეჭვი არსებობს, რომ ადგილი ქონდა კანონის დარღვევას, ადგილი ქონდა გადამეტებას პოლიციის მხრიდან რაღაც უფლებების და შესაბამისად ის ადამიანი, ვინც არის მოკლული და მისი მხარე უნდა იქნეს ცნობილი დაზარალებულად. 2006 წლის ივლისის დასაწყისში სახალხო დამცველის ოფისმა რეკომენდაციით მიმართა ქალაქის პროკურატურას, რომელშიც იგი მიიჩნევდა, რომ სპეცოპერაციის მსხვერპლის ოჯახი დაზარალებულის უფლება მონაცვლედ უნდა ეცნოთ. პარალელურად, რადგან პროკურატურა დაზარალებული სტატუსის მინიჭების თაობაზე გადაწყვეტილებას არ იღებდა, ადვოკატებმა 2006 წლის 7 ივლისს მიმართეს გენერალურ პროკურატურას ქალაქის პროკურატურის აცილების მოთხოვნით. კანონით ამ შუამდგომლობაზე პასუხი 24 საათში უნდა გაცემულიყო. ქალაქის პროკურატურის აცილების საჩივარზე გენპროკურატურას პასუხი არ გაუწია, მაგრამ იმავე დღეს 7 ივლისს ქალაქის პროკურატურამ გამოიტანა დადგენილება დაზარალებულის უფლება მონაცვლედ ვაზაგაშვილის დედის ციალა შანავას ცნობის შესახებ. გამომდინარე იქიდან, რომ დაზარალებული სუბსიდიური მხარეა, დაზარალებულის უფლება მონაცვლედ ცნობას უნდა მოყოლოდა გამოძიების პროცესში დაზარალებული მხარის აქტიური ჩართვა. გამოძიების პროცესში ჩატარდა 20-მდე ექსპერტიზა. თუმცა დაზარალებულ მხარეს
ექსპერტიზებში მონაწილეობის შესაძლებლობა არც ერთხელ არ მისცეს. საქმის წარმოება მიმდინარეობდა დაზარალებული მხარისათვის აბსოლუტურად დახურულ ვითარებაში. უფრო მეტიც, ინციდენტიდან 1 წლის შემდეგ საქმე ისე შეწყვეტეს, რომ საქმის მასალები ვაზაგაშვილის მხარისათვის არ გაუცნიათ. გამოძიებამ დაზარალებულად ცნო პოლიციელები იმის გამო, რომ მათ განაცხადეს ეჭმიტანილებმა ჩვენი მიმართულებით ისროლესო. ხოლო ვაზაგაშვილის დედას, რომელსაც შვილი მოუკლეს და რომელსაც როგორც დაზარალებულს ექსპერტიზის დასკვნის მიღების უფლება ჰქონდა, ხელით გადააწერნეს მისი შვილის გვამზე ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნა. საქმე ისაა, რომ კანონით მას დასკვნის ასლი უნდა გადასცემოდა, მაგრამ გამოძიებამ მხოლოდ გადაწერის უფლება მისცა და ხელით აწერინებდნენ თუ რამდენი ნატყვიარი ჰქონდა, როგორი იყო დაზიანებები. სხვათა შორის ექსპერტიზამ ვერ დაადგინა, რამდენი ნატყვიარი ჰქონდა ვაზაგაშვილს თავის არეში, ისე იყო დასახიჩრებული და გამოძიება დედას აიძულებდა ეს ყველაფერი ხელით გადაეწერა. საქმე პროკურატურამ მას შემდეგ შეწყვიტა, რაც ადვოკატებმა ვაზაგაშვილის ავტომანქანაზე ალტერნატიული ექსპერტიზის ჩატარებაზე შუამდგომლობა დააყენეს. სწორედ ამ შუამდგომლობის შემდეგ პროკურატურამ წინა რიცხვით გააუქმა დაზარალებულის სტატუსი და საქმე შეწყვიტა. ჩვენს მიერ დაყენებულ შუამდგომლობაში ვითხოვდით ავტომანქანაზე ექსპერტიზის ჩატარებას, რითაც გამოაშკარავდებოდა გამოძიების სიყალბეები, რის გამოც სასწრაფოდ შეწყვიტეს გამოძიება და წინა რიცხვით ქალბატონ ციალაშანავას მოუხსნეს დაზრალებულის სტატუსი, ხოლო მეორე დღეს საერთოდ შეწყვიტეს სისხლის სამართლის საქმე. საგამოძიებო პრაქტიკაში უპრეცედენტო შემთხვევაა, როცა საქმის შეწყვეტამდე გააუქმეს დაზრალებულის სტატუსი და ეს პრეცედენტი დაუშვეს მხოლოდ იმისთვის, რომ ვაზაგაშვილებისთვის არ გადაეცათ საქმის მასალები. სტუდია რეპორტიორი წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში მუშაობდა ამ საქმეზე. ჩვენ დამოუკიდებლად მოვიპოვეთ სისხლის სამართლის საქმის მასალების გარკვეული ნაწილი და ვცადეთ აგვეხსნა, თუ რა იმალებოდა სამართალდამცველთა პროცესუალური манипуляციების უკან. ჩვენს ხელთ არსებული მასალებიდან იკვეთება მინიმუმ 3 მიზეზი, რის გამოც პირველივე წუთებიდან დაიწყო ინციდენტის სურათის გაყალბება. პირველი, ავტომანქანიდან არავითარ სროლას ადგილი არ ჰქონია. მეორე, პოლიციამ ცეცხლი გახსნა ყოველგვარი გაფრთხილების ან მოწოდების გარეშე. მესამე, მანქანაზე ინტენსიური სროლა გაგრძელდა მისი ბოძზე შეჯახების შემდეგ. ანუ ავტომანქანიდან სროლას ადგილი რომ არ ჰქონია, ამის შესახებ ჩვენ შეგვიძლია ვცლად ვისაუბროთ და წარმოვადგინოთ უამრავი მტკიცებულება. პოლიციამ რომ ცეცხლი ყოველგვარი გაფრთხილებისა და მოწოდების გარეშე გახსნა, ამ ფაქტს ადასტურებს თვითმხილველ მოწმეთა ჩვენებები, რაც შეეხება ბოძზე შეჯახების შემდეგ ინტენსიურ სროლას. თვით შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული კადრებიდან ნათლად ჩანს, რომ პოლიციელები შეჯახების შემდეგაც ისვრიან. კადრები დამონტაჟებულია, დასროლის ბოლო ნაწილი იქ აღარ ჩანს, მაგრამ შემთხვევის ადგილის დათვალიერების სქემის მიხედვით შეჯახებული ავტომანქანიდან 5 მეტრით წინ ამოღებულია 9 ცალი მასრა. რაც იმას ამტკიცებს, რომ სამართალდამცველებმა შეჯახებულ მანქანაზე ამ ადგილიდანაც გააგრძელეს სროლები. მასალების მიხედვით სპეცოპერაციის ადგილიდან ამოღებულია სულ 40 მასრა. მანქანაზე და მანქანაში მჯდომი ახალგაზრდების სხეულებზე მიყენებულია მინიმუმ 150-დან 200-მდე ცეცხლნასროლი დაზიანება. გარდა ამისა, უამრავი ნატყვიარი აღინიშნება ხეებზე, კორტების კედელზე. მათი დათვლა ფიზიკურად შეუძლებელია. ხოლო 40 მასრის დაფიქსირება კი იმას ნიშნავს, რომ სამართალდამცავებმა ხელოვნურად მოსწეს მტკიცებულებების ძალზე მნიშვნელოვანი ნაწილი. გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს იმას, სროლა შეწყდა თუ გაგრძელდა ხეზე დაჯახების შემდეგ. იმ შემთხვევაშიც კი პოლიციელების მიერ გახსნილი ცეცხლი კანონიერი რომ ყოფილიყო, ხეზე დაჯახების შემდეგ მანქანაში სხდომ პირებს წინააღმდეგობის გაწევის უნარი აღარ ექნებოდათ და შეჯახების შემდეგ განხორციელებული სროლები ფარდას ხდის პოლიციელთა მიერ წინასწარ დაგეგმილ განზრახ მკვლელობას. ჩვენ მივაკულიეთ სპეცოპერაციაში მონაწილეერთ ერთ პოლიციელს, რომელმაც დაგვიდასტურა, რომ სასიკვდილო გასროლები სწორედ ავტომანქანის შეჯახების შემდეგ განხორციელდა. მანქანას კოლბას რო შეასხდა, გადმოხდა და ჩაცხებდა რა. შემთხვევის ადგილის დათვალიერების ოქმის მიხედვით ავტომანქანას 92 ტყვია ჰქონდა მოხვედრილი. აქედან ექსპერტიზის დასკვნით გამომავალი მხოლოდ 3 იყო, 2 წინა საქარე მინაზე და 1 მძღოლის კარზე, ზევიდან ასფალტის მიმართულებით.
საქმის მასალების მიხედვით, სროლა BMW-ს უკანა ნაწილიდან გვერდით მდგომი მანქანის მიმართულებით დაიწყო. ვაზაგაშვილის მანქანას კი ოქმის მიხედვით არც ერთი გამომავალი ტყვია ამ მანქანის მიმართულებით არ აღენიშნებოდა. გამოძიების მიერ დანიშნული ექსპერტიზის მასალებით, სროლა შეიძლებოდა განხორციელებულიყო მანქანის უკანა საქარე მინის ამონატეხიდან. ექსპერტიზის მასალების მიხედვით, ეჭვმიტანილების მანქანის უკანა საქარე მინაზე მნიშვნელოვანი ამონატეხი იყო, ზომებით 300 მმ 280 მმ-ზე. თუმცა ოპერატიული ვიდეო მასალის კადრებში კარგად ჩანს, რომ ვაზაგაშვილის ავტომანქანას აღნიშნულ ადგილზე არანაირი ამონამტვრევი არ გააჩნია. მანქანის უკანა მინაზე ამ ზომის ამონამტვრევი რომ ყოფილიყო, იგი კომპიუტერული გრაფიკით დაახლოებით ასე გამოჩნდებოდა. გამოძიების მტკიცებით ეჭვმიტანილების მიერ ნასროლი ტყვია პოლიციელების მანქანის საქარე მინას მოხვდა. ადვოკატები სპეციალისტების მონაცემებზე დაყრდნობით აცხადებენ, რომ მინაზე არსებული კვალი გარედან შიგნით კი არა, შიგნიდან გარეთაა მიყენებული. ამის გარდა ჩვენი წყარო ამბობს, რომ პოლიციელების ავტომანქანას თავად პოლიციელებმა ესწროლეს. საინფორმაციო საშუალებების მიერ გავრცელებული ის ვიდეო მასალა, საიდანაც აშკარაა, რომ სპეციალისტის მიერ აღწერილი მონაცემებით ტყვიამ გარედან შიგნით კი არა, შიგნიდან გარეთ გაიარა. ეს რომ ასეა, ექსპერტიზის დასკვნით უნდა დასტურდებოდეს, მაგრამ გამოძიებამ ექსპერტიზის ჩატარების ყველანაირი შესაძლებლობა მოგვისპო. ისი ნასროლი იყო? ახლა მაგათვე ნასროლი იყო. ისი? ჩებილის? არა, იმათი არა. დაღუპულების არა. ხო ხტობენ რა. სრულიად ალოგიკური კომენტარი გააკეთა ირაკლი ფირცხალავამ, რომ ბონდო ფუთურიძის მიმართ მიზნობრივად არ მოხდა გასროლები. ეს პიროვნება, ხა ჩემს აზრს მოგახსენებთ, უფრო ნაკლებად მონაწილეობდა აი ამ ურთიერთსროლისას და ამიტომ არ მოხდა მის მიმართ ალბათ მიზნობრივი გასროლა ან თავის ან გულის არეში, გულმკერდის არეში. ეს განცხადება სრულ წინააღმდეგობაში მოდის პოლიციელთა ჩვენებებთან, რომელთა მიხედვით მანქანის სალონის უკანა ნაწილიდან მოხდა გაელვება და გასროლა. სალონის უკანა ნაწილში კი სწორედ ფუთურიძე იჯდა. ფირცხალავას კომენტარი წინააღმდეგობაშია თვით ფუთურიძის ცრუჩვენებასთანაც, რომლის თანახმად სწორედ მან დაიწყო სროლები. შემთხვევის ადგილის ოქმისა და ექსპერტიზის მასალების მიხედვით, ავტომანქანაზე 3 გამავალი ტყვიაა დაფიქსირებული. ავტომანქანის სალონიდან კი 14 მასრაა მოღებული. ავტომანქანაში 14 მასრა რომ ყოფილიყო, მანქანაში მსხდომებს 14 ჯერ უნდა გაესროლათ. შესაბამისად უნდა ყოფილიყო 14 გამავალი ნატყვიარი. სამ ეგრეთ წოდებულ გამავალ ნატყვიართან დაკავშირებით გამოძიების მიერ ჩატარებულ ექსპერტიზას შეგნებულად აქვს გვერდიავლილი, რომ ეს ნატყვიარების შემავალი და გამავალია. სწორედ ეს საკითხი იყო ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი, რომ არ ჩაგვატარებინეს ალტერნატიული ექსპერტიზა და იმის ერთ-ერთი ძირითადი მიზეზიც სწორედ ესაა, რომ დღემდე ვაზაგაშვილების ოჯახს არ უბრუნებენ ავტომანქანას. გამოძიების ვერსიასაც რომ გავყვეთ და დავიჯეროთ, რომ 3 გამავალი ნატყვიარი მანქანიდანაა გასროლილი, ჩნდება კითხვა დანარჩენი 11 მასრის შესახებ. ამ შემთხვევაში უნდა წარმოვიდგინოთ, რომ 11-ვე ტყვიამ გაიარა უკანა საქარე მინის ზედა მარცხენა კუთხის ამონატეხში. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ არსებული მასალებიდან, მათ შორის ავტომანქანის მიღება ჩაბარების აქტიდან ნათლად ჩანს, რომ სროლების დამთავრების შემდეგ უკანა საქარე მინა სრულიად მთელია, აშკარა ხდება, რომ მასრებიც, ისევე როგორც იარაღები, მანქანაში ჩაგდებულია თვით პოლიციელთა მიერ. ქადაგიძემ თავის ღირსშესანიშნავ ბრიფინგზე განაცხადა, რომ აღნიშნული ჯგუფი მიდიოდა საყაჩაღოდ. დაზარალებულის ვინაობას კი არ ასახელებდა მისი ოჯახის უსაფრთხოების გამო. დასაყაჩაღებელი, ასე ვთქვათ, ოჯახის დასახელებისგან ჩვენ თავ შევიკავებთ, ისე მათი უსაფრთხოების გამო. შსს პრესამსახურის უფროსმა ხიზანიშვილმა
უფრო მეტი დამაჯერებლობისათვის დამატებით განაცხადა, რომ ჩასაფრება მოწყობილი იყო დაზარალებული სახლთანაც. დაუნიშნე, რომ ჩასაფრება არ ხორციელდებოდა იმ ადგილას, სადაც მოხდა აღნიშნული ინციდენტი, ჩასაფრება ხორციელდებოდა იმ საცხოვრებელ ბინასთან, რომლის დაყაჩაღებასაც ეს ხალხი აპირებდა. რა თქმა უნდა, პოლიციას ყაჩაღობის ვერსიის გასამყარებლად ჰაერივით სჭირდებოდა დაზარალებულის არსებობა, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში აშკარა იყო, რომ მათ ეგრეთ წოდებული სპეცოპერაცია უდანაშაულო ადამიანების წინააღმდეგ ჩაატარეს. ჩვენს ხელთ არსებული დოკუმენტებით ქადაგიძის და ხიზანიშვილის განცხადებები გაკეთდა პოლიციელთა დანაშაულის დაფარვის მიზნით, რადგან დოკუმენტების მიხედვით ეგრეთ წოდებული დაზარალებულის ვინაობა მხოლოდ ერთი თვისა და ერთი კვირის შემდეგ დადგინდა. ბრიფინგზე ქადაგიძემ განაცხადა ისიც, რომ ავტომანქანიდან ამოღებული იქნა საძილე საინექციო საშუალებები. ეს ფრაზაც ითქვა მანქანაში მსხდომ პირთა მიმართ საზოგადოების თვალში იმ რწმენის გასაძლიერებლად, რომ ისინი ნამდვილად ყაჩაღები იყვნენ. სინამდვილეში ქიმიური ექსპერტიზის დასკვნით დადგენილი იქნა, რომ ავტომანქანიდან ამოიღეს წნევის, გულის, ასევე ძაღლის ჭიის სამალი. კიდევ ერთმა სამართალდამცველმა, ოთარ ქელდიშვილმა, რომელიც სპეცოპერაციის დროს კრიმინალურ დეპარტამენტში მუშაობდა, გვიანბო ვერსიის შესახებ თუ რატომ ჩატარდა სპეცოპერაცია კორტებთან. 2006 წლის 7 აპრილს შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის თანაშრომლებმა, რომელსაც რომლის ხელმძღვანელი არის ბატონი ერეკლე კოდუა, დააკავა და ამჟამად შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის ძმა ლევან ვალერიანის ძე ფირცხალავა ნარკოტიკული ნივთიერების რეალიზაციისა და მოხმარების ფაქტზე. ლევან ფირცხალავას დაკავების საფუძველი იყო გარდაცვლილი საშკა ხუბულოვის ინფორმაცია, რომელსაც მიაწოდა შესაბამის სამსახურს ამ ფირცხალავას დანაშაულების საქმიანობასთან დაკავშირებით. ეს საფუძველი გახდა იმის, რომ ირაკლი ფირცხალავა ამჟამად კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორი გადაკიდებოდა და შურისძიებით ემოქმედა საშკა ხუბულოვის მიმართ და მის სიახლოვეს ყოფ პირთა მიმართ. ხუბულოვის მეგობრის ია ბალხამიშვილის თქმით, ხუბულოვის სპეცოპერაციამდე მცირე ხნით ადრე ამბობდა, რომ მას მოსაკლავად დასდევდნენ. ბოლოს ზუსტად 2006 წლის 15 აპრილს ვნახე. მკითხე რა შვები როგორ ხარ თქო, რა ვიცი, როგორ ვიქნები დღე-დღეზე სიკვდილს ველოდებიო. სამი კაცის დაჭერას რა უნდოდა იქა ბოლო და რომ ესვრის და ხოცავს ამოდენა 130 ტყვი არის გასული მანქანაში, არაფერი არ არის, არც ერთი ტყვი არ არის დარჩენილი, ავტომატის ტყვი არის მორტყმული და იქიდან ვარიანტი არ არსებობს ვინმეს რო ესროლა იქიდან. იქიდან არავინ არ აწამოვდა ასროლას არაფერი. ეს მოგონილი ამბავია. იქ მე დადგეს სპექტაკლები. იარაღები ჩაყარეს თუ როგორ ჩაყარე ჯარდებულია, მას იარაღი არ აქვს. ვიდეო მასალიდან აშკარად ჩანს, რომ სპეცოპერაციის დროს იარაღით ხელში განსაკუთრებულად აქტიურობდა სამინისტროს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფიგურა გიორგი ცააძე. საქალაქო სასამართლოში მიმდინარე ფუთურიძის და სინდოიანის პროცესზე პოლიციელებით გადაჭედილი დარბაზში იგი უშუალოდ მეთვალყურეობდა პროცესის მიმდინარეობას. ნიშანდობლივია ისიც, რომ სპეცოპერაციის დღეს 2 მაისს ქადაგიძის ბრიფინგის დროსაც გიორგი ცააძე თვალში მოსახვედრად აქტიურობდა. ჩვენ კონფიდენციალური წყაროდან ვფლობთ ინფორმაციას, რომ გიორგი ცააძე სხვებთან ერთად იყო მკვლელობის ერთ-ერთი უშუალო შემსრულებელი. ქელდიშვილი ირწმუნება, რომ ზურაბ ვაზაგაშვილი შეჯახების შემდეგ მოკლეს, ისე რომ პოლიციამ მისი სახელიც არ იცოდა. არისოდნენ მინიკოს ბიჭი. არისოდნენ ეს და ვაზაგაშვილის ლიკვიდაცია ადგილზეც მოხდა. ცოცხალი იყო, ეგ ვიღაცა რომ მივიდა და ესროლა განეხორციელება, ცოცხალი იქნებოდა ეს ბიჭი და იტყოდა სიმართლეს რაც მოხდა და ამიტომ არ აწყობდა. ქელდიშვილის მონათხრობი დასტურდება სპეცოპერაციის ერთ-ერთი მონაწილე პოლიციელის ჩვენებით, რომლის მიხედვითაც სამართალდამცველებისთვის ფუთურიძის და ხუბულოვის ვინაობა ცნობილი იყო, ხოლო BMW-ს მძღოლს, ანუ ვაზაგაშვილს, არ იცნობდნენ. სპეცოპერაციის შემდეგ პოლიცია ეჭვმიტანილების ვინაობას ვერ ასახელებდა. ამის შესახებ აქცენტებს აკეთებდნენ ჟურნალისტებიც.
არის ერთი საეჭვო გარემოება. კრიმინალური დეპარტამენტის ხელმძღვანელები არაოფიციალურ საუბარში ამბობდნენ, რომ ისინი ყაჩაღურ დაჯგუფებაზე ახორციელებდნენ დევნას, თუმცა სავარაუდოდ მათ ამ დრომდე არ იციან მათი ვინაობა, რადგან ვერ ასახელებენ იმ პირების სახელებს და გვარებს, რომლებიც გარდაიცვალნენ ორხრივის როლის დროს შემთხვევის ადგილზე. ზურას ვინაობას იმ დროისთვის პოლიცია ვერ დაადგენდა. აი შეიძლება დაედგინათ მართვის მოწვობით, მანქანის პასპორტით, ტელეფონით, ხუბულოვით და ფუთურით. მართვის მოწობა ჩემ მანქანაში ქონდა დარჩენილი, წინა 2 დღე ჩემ მანქანი დადიოდა, ქორწილში იყო და დარჩა ჩემ მანქანაში. მანქანის პასპორტი სხვა გვარზე იყო, ჩემზე იყო გენერალური მინდობილობით. ტელეფონი სხვა გვარზე იყო გაფორმებული. ხუბულოვი ჩაცხრილეს, ფუთურიძე მძიმედ იყო დაჭრილი. აი რანაირად უნდა გაიგოთ. შინაგან საქმეთა სამინისტროში პირველ საათზე დანიშნული ბრიფინგი 2 საათისთვის გადაიტანეს. ანუ უკვე მესამე საათი მიდიოდა, რაც პოლიცია ეჭვმიტანილების გვარებს არ ასახელებდა. ჩატარდა სპეცოპერაცია. სპეცოპერაციის შედეგად დაიღუპა 2 ახალგაზრდა, 1 დაჭრილია, 2 გადაყვანილია პროზექტურაში. შევხედე მანქანას და მოვიცანი ჩემი შვილის მანქანა. სასწრაფოდ გადაურეკე ჩემ მეუღლეს, გავიქეცი, თან ახლობლებიც მახვდნენ, მივედი პროზექტურაში. ეზოსავსე იყო პოლიციელებით მოვინდომე შესვლა, მაგრამ წინააღმდეგობა გამიწიეს. შემიშვით, შვილი მომიკლეს, ვეუბნები. რა გვარია შენი შვილი და ვაზაგაშვილი? აი, სწორედ მაგას ვეძებდით. ისეთი დამცინავი ტონით მითხრა. თავიდან ვერ აცხადებდნენ სახელსა და გვარს რამდენიმე საათის განმავლობაში. ხო. რატო ვერ აცხადებდნენ? იმიტომ არ იცოდნენ ვინ იყო ეს ცხონებული ათებში იყოს მისი სული ვაზაგაშვილის ზურასი არ იცოდნენ ვინ იყო ეს ბიჭი. არ იცოდნენ ეს